Keti, modi, parem recomandacie, Schengen, Mindaru, David, ce este? Cira, mă mag să fac iba crazis, salin, argi, orietezhat, salin, și cam, na, baga iba crazis, stat, este alinia, da, chanat, erebi, stalinze, da, im fenomenis cleva, romenci, ce să iam. Stalinist cultis admi, zogadat cultis admi, sahurebis motchonile, bas adamien și da, menișna isrom, masmere, rats, sakartvelom, dakarga, damouk, idebloba, imhela nihilizmi, imhela tsuhareba, ohalhši, roma titkos kompensireba, mere muahtine simitro, ai imperis, hemzoaneli, o kartveli. Da, a rogoc de ba mitologii sau ho rat cum aunda nu este imitorul cartelului cu sara persanici nu se sadamiani coveltvi sa ketebda rusul sa kmes rusetistvis rusetis imperis gasazlet mistvis sa cartelo iqo iaraghi khelshi chaegdo khelisupleba da qopiliqo rusetis rusul imperis martveli romansats ratko unda sabjota kavshiri erkva da ხშირად უვიცები ევროკავშირს რო ადარებენ ხოლმე იქ ყველა სუბიექტი თანასწორია საბჭოთა კავშირი იყო შენიღბული იმპერია სადაც არ იყო რა თქმა უნდა თანასწორი ცენტრი იყო მოსკოვი და იქ წყდებოდა ადამიანების ბედი მათი დახვრეტა მათი ვინ დაეხვრეტათ ვინ გადაერჩინათ ვინ აეღზევებინა და ასე შემდეგ და აი აქ არის ძალიან ბევრი ლექსია მოყვანილი უბრალოდ მე ვინც დაინტერესდება ამ რეკომენდაციით წაიკითხავს შეგხვდება სამწუხაროდ ჩვენთვის საყვარელი პოეტების სტალინისადმი სახოტბო ლექსებიც, მაგრამ არ მინდა ხა მორალისტური იმით შეფასება, იმიტომ რომ ნამდვილად იყო მაშინ დრო და ჩვენ არ გვინდა დადგეს დრო, როცა ადამიანებს აძალებენ რომ შემაქე ჩემზე რაღაც დაწერე. ანუ ეს იყო გადარჩენის საშუალება, რომ რაღაც სტალინის მიმართ, ზოგს გულწრფელად ჰქონდა შეიძლება, ზოგს არა გულწრფელად, მაგათაც არ მჯერა რომ გალაქტიონ შეიძლება გულწრფელად ყარებოდა ვინმე ბელად, იმიტომ რომ საკუთარი თავი უყარდა ჯერ მარტო ისე ძალიან რომ სხვა ვერ ეყარებოდა ასე ძალიან. მაგრამ აი ეს აღარ უნდა გაჩნდეს ეს ოცნება თვითონ მხატვრის, ეს არის ფიქრი ყოველ პოეტის, ასახონ იგი ვითვალი ნატვრის დასთაგონება მთელ საბჭოეთის. აი ეს ადამიანზე ეს არ უნდა დაწერო, ხო, ვინც არ უნდა იყოს. და მე არის აი ამის განხილვა, რა იწვევს ეს მითოლოგიზაცია, როგორ უნდა მოჯერა ამ ადამიანის მითოლოგიზაცია და გაღმერთება, აუცილებელია ტოტალიტარულ სისტემაში, აუცილებელი რომ ადამიანის მიმართ გააჩინო მისი რაღაც ღმერთობისა და ნახევრად ღმერთობის მითი. Ისე ვერ მართავ ქვეყანას, რა თქმა უნდა, და რთულია და ამბობს რომ მას საერთო სენტიმენტები არ გააჩნდა. აი მაგალითად ერთი სტუდენტობის მეგობარი ყავდა იოსებ ბირიმაშვილი, რომელიც მეშევიკების მხარეს იყო, მერე გაიქცა და გერმანიაში სტალინი და საქართველოს ტრაგედია ასე წიგნი გამოსა, სადაც სათაურში ძალიან კარგად ჩანს რაზე იქნება, ხო? და ერთადერთი სენტიმენტი გაიხსენა სტალინზე, როცა მას 22 წლის ცოლი მოუკვდა, თქვა რომ მასთან ერთად მეც დამთავრდი. Da, aia care scrie, dacă e vacra de sit, cu obi romeni, scuela zemetat, unde gaitualist inon, cu ecani sataveși, musulma, lidere, magasa, cu trebuie mai sunt sap, ireb, dictator, obas, cu ecani, rom, brbost, tu se bat, soț, hal, dictator, si scol, tu se tapa neba, emoneba, mis nater pal scoțnis, dar mereu cu dar sa plavidan, triste, igonef, roia se ti. Pentru rișele ergo, s-a plăvit de namut, hrada mi se tavit, gura oba da se șemdec, da, stalinzec, cu ahsosrom, rogorski, garda icola, da ic, o stalinis cult iz ganhilua. Da, mi-o picrop, ჩვენ ai sa ama damieze, ძალიან beuri țigni da ic, era imit oro sa interesua, imit susta da strom, memgoni, ai ეს მისი mitologizație, imtoneze, ხდებოდა da, ისეთი საოცრება, რომ ai seti სრული იდეალური ბოროტება, გადაიქცა ვიღაცის სიყვარულის საგნად, რომ ძალიან ბევრ საშუალებას იძლევა, დაუკვირდეთ, რა შემთხვევაში, როგორ, რისთვის იყვარებს ხალხი ასეთ საკუთარი ქვეყნის მტრებს, განადიდებს მათ და მერე ნაგავში მოისვრის, ასე ვთქვა, თუმცა ჩვენთან, რა თქმა უნდა, მისი კულტის მიმდევრები დღესაც არსებობენ, ის კი არა და ზუსტად ვიცი ხლა, რომ კომენტარებში ყველა ლანძღვა, რომელიც შეეხება ჩემს გარეგნობას, განათლებას, ოჯახს და ასე შემდეგ, ეს იქნება არა იმდენად ღარიბაშვილის დამცველებისგან, ამდენად სტალინის დამცველებისგან, იმიტომ რაღაც კეთრა ჩამოყალიბებული ისეთი ფანი მიმდევრები ყავს, მაგრამ ფიქრობ აკაკი ბაქრაძეს ხშირად ვახსენებთ ხოლმე, რომ დადგა აკაკი ბაქრაძის გადახედვის დრო. Da, beuri statia, romenți, da, țavi, chit. Didi, mai dloba, ketis, lașa, șeras, șemoc, tavase, pam, cuireș.
Ok, ჩვენ საუბრობდით თქვათ აი პაშინიანის კონტექსტზე და თქვათ საქართველოს ადგილზე, თქვათ და საერთოდ გეოპოლიტიკურ ადგილზე და სინამდვილეში ძალიან კონკრეტულია ხოლმე, როდესაც უშუალოდ ჩვენ წიახში ჩვენიანის დანახვა გვიჭირს ძალიან და ამის შესახებ აქვს დაწერილი Şogikim Sketians, ჩვენს კოლეგას, Iliaunis student, ჩემ studenți, მათ შორის, რომელიც ძალიან მიყვარს, საოცრად გამორჩეული სტუდენტია, უაღრესად, და მან დაწერა სტატია, ბლოგი, უსამშობლო, სამშობლო, სადაც პრინციპში შეხო, აი, თქვათ, ჯავახი უსამშობლოთა სამშობლო უკაცრავად არასდროს თქვი სათაური პლატფორმაზე განძიდებს ეს ტექსტი რომელსაც მოყვა ისეთი სხვადასხვა ტიპის საზრთა და ემოციათა ემოციური რეაქციები და შოგიკი ეხება იმ ძალიან სათურ და საჭირო ოთახში შეფხვევაში ტაბუურებულ თემებს რომელიც თითქოს და ყოველდღიურია მაგრამ რაღაცნაირად ეს სათანადოდ არ არის გააზრებული ხო საქართველოს პატრიოტები, საქართველოს მოქალაქეები, ქართველი სომხები, ქართველი აზერბაიჯანელები და სხვები და სხვები როგორ გძნობენ თავს აქ დაბადებული ადამიანები რამდენად არიან აი ამ ქვეყნის ბედში ასე ვთქვათ შესულები. რამდენად ქართული საზოგადოება უხსნის კაცს, ხომ ვთქვათ ამ ადამიანებს, იმიტომ რომ ვთქვათ იგივე შოღიკის მაგალითი იქნება თუ სხვა ისინი ქართველები არიან. მათი ენა არის ბრწყინვალე, მათი პატრიოტიზმი, სამოქალაქო ინსტინქტები და სხვა და სხვა, მაგრამ აი ჩაკეტილია ქართული საზოგადოება ჩაკეტილი. Și ce întrebași, s-a dat zeci ni iar, asta era ca axna, da, smagvarat, mi-u că trebuie să rog axul tu ala viperit, a rusta voi rugur cu asta, mi se magram, a e spere bih și ce întrebași, dunte bada, nazis, nazis per de bada, șau de bada. Șoc ghis texti, u agresat sa interesua, ghirce într-o man platforma, gaet tot, ganzis platforma, da, u agresat da ma pic rebelie, zelen criticuia și ce întrebași, s-a dar is sam șoc. Sadvar me, ho, manu, საქართველოს მოქალაქე, ქართველი ეთნიკურად სომეხი, სადვარ და როგორ ვარ აქ. აი ამაზე წერს ეს ადამიანი და კიდევ ერთხელ აქტუალურია ილიას უნივერსიტეტი და ილიას უნივერსიტეტი ვფიქრობ რომ მათ შორის არის პლატფორმა თუნდაც შოგიკისნაირი სტუდენტებისათვის რომ მან საკუთარი თავი გამოხატოს და საკუთარი ხმა გააგონოს თავის თანატოლებს თუნდაც და ყველას. ასე რომ გირჩევთ მის ბლოგს. Დიდი მადლობა ლაშას, სანამ დაგემშვიდობებით, მე ბოლოს შეკითხვაც მინდა დაგისვა. მართალია ჩვენ პრუსტის კითხვები ამოვწურეთ, მაგრამ არანაკლებ საინტერესო კითხვა მექნება ამ საღამოს შენთვის. რა შემთხვევაში შეიძლება გძულდეს სხვა ეროვნების ადამიანი? Იცი რა არის სიძულვილი საშინელება საერთოდ საერთოდ ანტისემიტიზმი ფსიქოლოგებმა უკვე დაავადებათა კატეგორიაში შეიყვანეს მოგესალმებით ხო ხო მე აი ვისაუბრე საქართველოსში სამწუხაროდ არსებობს არმენოფობია და სხვაგვარი ფობიები სამწუხაროდ არსებობს მაგრამ თქვა პერსონალურად ჩემი მოსაზრება თუ გაინტერესებს მე ასეთი არ მაქვს არ გამაჩნია ნამდვილად უცბელა ჩემილია თქვა ერთადერთი ვისაც შეიძლება რომ ვერ ვიტანდე აი ვერ ავიტანო ძულდეს არა, მაგრამ ვერ ავიტანო. აი ბოდის ვიხთი, ასე ვთქვათ, ძალიან ისეთი უხერხული ტრუიზმისათვის და ძალიან ისეთი დაბალი არის შეიძლება ეს ეპიტეტი, მაგრამ აი გარუსებული ქართველი არ მიყვარს. აი რაღაცნაირად ალბათ ჩემი ბებია და ბაბუა და გადაჯიშებულს უწოდებდნენ, არც ეს სიტყვა არ მიყვარს, საშინად ბულგარული ეს სიტყვა, მაგრამ აი ისეთი ქართველი მაღიზი არის, ეს გამოსყვა, აი რაღაცნაირად პუტინის იმპერიის ერთგულები როა, ეს ქართველი რომელიც გამოყოლოჩინდება და რუსეთზე შეყვარებული იყო, აი გიაჭანტურიას პერსონაჟი, ვინც უკვე გაიცნო, ხო ტენგის. Ai estengizi, este ragața tan autaneli, da, tan tunța intendenții smatarebeli, sam su hordomeli ce le barom atareb des si sa kvarle sa, si ce toși criticul lui personaje, bia greche di devdarian izmir șekmilis macioris, ce mițolis da kalepsi, critici subiecti unde copilul cu magra magurebel și ucoare. Da, este tradiția cartul literatura și țar semn. Sunt luar sa tat care zi, ilie ce o ce avajem, zem șekmar, o obiecti. Critic degradației simbolul romelic, ragața, ca visa
საყვარლეთ, ხო? აი ეს ტენგიზ, აი ესე გია ჩანტურიას ერთ ალბათ ბევრი უკვე მას იცნობს და ბევრი ელოდება კიდეც, აი ამ რო ისი ამოვნოს ამ რაღაცა საოცარი უსი ამოვნო მისი იდიოტური, მაგრამ ძალიან დამაჯერებელი მონოლოგები და რაღაცა მაზოხისტური სიამოვნება. აი ასეთებს ვერბით ან გულწმელად. აი ამ იმპერიის ერთგულ, აი რუსეთის გამამართლებელს გერმანელები უწოდებენ პუტინფერშტეერებს, ხო? აი გამგე პუტინს რო გაუგებს, ხო? აი ეს გადაგვარებულობა რაღაცაა, თორე თავისთავად ეხლა იგივე ქეთიმ სტალინი ახსენა და ბენედიქტ ცარნოვის ბრწყინვალე ოქტომეული არსებობს, ხო? სტალინი და მწერლობა, სადაც იგივე შეიძლება იმდენად ღრმა იყოს ფობია სხვადასხვა ეთნოსის და სხვადასხვა მიზეზი კონდეს ამას, ანტისემიტიზმს არ გულისხმობს, არ გულისხმობ იგივე მანდელშტამის ფობიაზე წერს საკმაოდ ბრწლად სარნოვი, როდესაც ასე შინოდა დიდი ხნის განმავლობაში ქართული აქცენტის, იმიტომ რომ სტალინის აქცენტი იყო და უბრალოდ ეს ეშინოდა. ნუ აი ეს იყო ფობია და ეს შეში სამსობიდი ლეგიტიმური იყო, თქვენ იცით მანდელშტამმა როგორ დაასრულა, ხო? მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში ანუ ეს ფობიები არსებობს და ძალიან ძიმე რაღაცა, ანუ ნაციონალური ხასიათის, ანუ სადაც შოვინიზმია, სადაც ქსენოფობია, იქ ჩდება, იქ ყველაზე საზიზღარი დემონები იღვწებენ, ყველაზე შემზარავი და ყველაზე საშიში. აი ამ ნაციზმზე და ნაციონალიზმზე დგას დღეს პუტინი. ხომ, აი ესეც პარადოქსი, აი ჩევეკა ვაგნერი, ვაგნერელებით რო ესხმის თავს უკრაინას, ვითომ და დენაციფიკაციისათვის. ამ დროს ჩევეკა ვაგნერის შემქმნელი უტკინი არის ნეონაცისტი. ჰიტლერული სალმით არსებობს მისი ფოტოები და ვაგნერიც იმიტომ დაარქვა ამ გასამხოდრებულ ჯგუფს, რომ ჰიტლერის საყვარელი კომპოზიტორი იყო და ეს ხალხი ცდილობს უკრაინის ბრჭყალებში დენაციფიკას. აი ეს შობი სინამდვილეში, ეს არის იმპერიული შობინიზმი, ყველაზე შემზარავი ეს არის ბოდიში გამიგზავნა კითხვაზე პასუხი, მაგრამ ნუ ერთი სიტყვით რეზიუმე არის ვერვიდან გადაგვარებულებს. სანამ კეთის პასუხს მოისმენ, უცებ დავაანონსებ, რომ ცოტა ხანში ჩაგვერთვება გიორგი ბშვენიერაძე პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიიდან, სადაც როგორც ჩანს გრძელდება ბანერების გამო მოქალაქეების დაკავება. კეთი მე მინდა მოკლედ ჯესეც საერთოდ ვერ წარმომიდგენია ხოლმე პრიგოჟინი, რომელიც ვაგნერს უსმენს, მიუხედავად იმისა, რომ ვიცი, რომ ვაგნერი ჰიტლერს უყვარდა. ჩემთვის არ არსებობს ეროვნების გამო, რა ეროვნებისაც არ უნდა იყოს, არ არსებობს ადამიანი იმის გამო, რა მოცემულობებითაც დაიბადა, ამის გამო შევიძულო. სულ რომ ყველა რუსი იყოს ერთაზე, მაგრამ ერთი რუსი არსებობდეს, ვისი ქუჩაც ვქვა პალიტკოვსკაია, რომელიც არ ეთანხმებოდა თავისი ერის არც ერთ გადაწყვეტილებას, ჩემთვის უკვე საკმარისია, რომ ეროვნებით არაფერი არ განსაზღვრო, არც გარეგნობით და არც იმ მოცემულობებით, რომელიც ადამიანს თავად არ აურჩევეთ. რაც ლაშამ თქვა, ეს უკვე მიღებული გადაწყვეტილება, ეს არ არის ეროვნება, ეს არის პოზიცია, გარუსება არის პოზიცია. და რა თქმა უნდა, მეც არ მიყვარს ადამიანები, რომელიც იდენტობაზე უარს ამბობენ, იმიტომ რომ სამარცხვინო თვლიან და რაღაც გონიათ უკეთესი.